გამარჯობათ, მე ვარ ნინა. 21 წელი გავატარე ოპერისა და ბალეტის თეატრში, როგორც ბალეტის მსახიობმა. დღეს მე ვასწავლი გაწელვებს. გაწელვები აუცილებელია როგორც სპორტსმენებისთვის, მოცეკვავეებისთვის, ისე ჩვეულებრივი ხალხისთვის. გაწელვების გაკეთება შეიძლება როგორც დილას, ისევე საღამოს, ვარჯიშამდე, ვარჯიშის შემდეგ, გვიან ღამით, თუ უძილობა გაქვს, ის მოგიხსნის შფოთვას, მოგიდუნებს მთელ სხეულს. გაწელვების გაკეთება შეიძლება 5-დან 7 დღემდეც, თუნდაც არა აქვს არანაირი უარყოფითი. კუნთი აუცილებელია დავაბრუნოთ საწყის მდგომარეობაში, იმიტომ თუ ხტი, თუ მოძრაობ, კუნთები მცირდება, პატარავდება. გაწელვები გაკვეთილია როგორც ცალკეული გაკვეთილი. ის გვეხმარება სახსრების მოქნილობისთვის, იმისათვის, რომ ვიგრძნოთ თავი ჯანსაღად. ჟანგბადი მიეწოდება კუნთებს, სისხლის ნაკადი მიეწოდება კუნთებს და ძალიან სასარგებლოა მთელი ორგანიზმისთვის. ის ჩვენ თავდაჯერებულობას, მოქნილობას გვიზრდის, საკუთარ თავთან ჰარმონიას და მეტად გამართულები, თავდაჯერებულები ვაგრძელებთ ჩვენ მოღვაწეობას სპორტში, ცეკვაში თუ ჩვეულებრივ ცხოვრებაში.